ხალხისათვის ამდენ წლის განმავლობაში ვერ გამოიძებნა ვერნერის შენობა. განათლების პრობლემებთან დაკავშირებით სტუდენტების მობილიზება და ორგანიზება არ ხდება და მე მინდა მოუწოდო ვინც გნახავს იმათ, რომ ყველა სტუდენტმა მოახდინოს მობილიზება ყველა უნივერსიტეტებიდან, რათა დაიძლიოს განათლების პრობლემა, რომელიც არ არის მხოლოდ ლოკალური და არ ეხება მხოლოდ თბილისს, იგი მთელ საქართველოსაც ვრცელდება. ურბანული პრობლემების აღმოსაფრთხოვანი მნიშვნელოვანია ქალაქში, ქალაქის მოსახლეობა პირდაპირ იყოს ჩართული, ჯერ გაეცნოს ამ პრობლემებს, შემდგომ ყველანაირი წინ გადადგმული ნაბიჯი თუ გეგმები იყოს ამ ხალხისთვის ცნობილი. ამიტომ რა თქმა უნდა ხმები იმას, რომ ხალხის აქტივობა და ჩართულობა, რომელიც ასევე კონკრეტული ორგანოების მეშვეობით უნდა მოხდეს, აუცილებელია.